საერთო სატკივარი, საერთო საზრუნავი, საერთო გადასაწყვეტი, საერთო საზოგადოებრივი აზრი, სოციუმის ყველაზე პრობლემური თემები, დღევანდელობის ყველაზე აქტუალური საკითხები, სოცდისკუსია, თამარ თარგამაძესთან ერთად, რადიო იმედზე. Მოგესალმები, დღეს სამშაბათია და ტრადიციულად ეთერშია გადაცემა სოცდისკუსია, ჩვენ დღეს მედიაციის სამსახურზე ვსაუბრობთ. სოცდისკუსია, თამარ თარგამაძესთან ერთად. Ამდენად ეფექტურად მუშაობს პაციენტის უფლებადამცველი ორგანო, თუ გაქვთ კერძო ან სახელმწიფო დაზღვევა და სამედიცინო დაწესებულებაში მკურნალობის ხარჯების ანაზღაურებასთან დაკავშირებით გარკვეული პრობლემები შეგექმნათ, ჩვენ დაცვის სამინისტროში უკვე 7 თვეზე მეტი არსებობს მედიაციის სამსახური, რომელმაც პაციენტის უფლებები უნდა დაიცვას, თუმცა პრობლემების მოგვარების რა მექანიზმი გააჩნია მედიაციის სამსახურს, პაციენტებს ამომწურავი ინფორმაცია ხშირად არ აქვთ. რა უფლებებით აქვთ სახელმწიფოს მიერ დაზღვეულებს და როგორ იცავს მას მედიაციის სამსახური, ამაზე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრეთ. ჩვენი გადაცემის სტუმარია სამედიცინო მედიაციის სამსახურის ხელმძღვანელი სოფიო ლებანიძე. ასევე ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრები უცვლელია: 2-92-11-99, 2-92-11-98, დარეკე დასვით თქვენთვის სასურველი შეკითხვა. მოგესალმებით, ქალბატონო სოფო, პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მოდი დავიწყოთ ჩვენი დისკუსია. მსმენელებს განუმარტოთ პირველ რიგში, რა არის მედიაციის სამსახური. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები მსმენელს. საზოგადოებამ უკვე იცის მედიაციის სამსახურის თაობაზე ზოგადი ინფორმაცია, მაგრამ დიდი მადლობა შესაძლებლობისთვის, რომ ჩვენ დეტალური განმარტებების მიწოდების შესაძლებლობა მოგვეცა. მედიაციის სამსახური იცავს დაზღვეული მოქალაქის უფლებებს, რა თქმა უნდა იცავს პაციენტის უფლებებს და იმ შემთხვევაში თუ დავა არის წარმოშობილი სამედიცინო დაწესებულებასა და სადაზღვო კომპანიას შორის, ამ დავების განხილვის კომპეტენტური ორგანოც გახლავართ. მარტივად რომ ვთქვათ, თუ დაზღვეულ მოქალაქეს აქვს გარკვეული პრობლემები სადაზღვო კომპანიასთან ან პაციენტს შექმნა გარკვეული პრობლემები სამედიცინო დაწესებულებასთან, მათ შეუძლიათ მომართონ მედიაციის სამსახურს და ჩვენ როგორც მარეგულირებელი ორგანო, როგორც მათი უფლებათა დამცველი, ვერევით ყველა ასეთი დავის განხილვის პროცესში. პაციენტს ხშირად გონია, რომ მედიაციის სამსახური პრობლემას ნებისმიერ შემთხვევაში მოუგვარებს, თუმცა მხარეებს შორის დავის განხილვის შემდეგ თუ მხარეები ვერ შეთანხმდნენ, ამ დროს მედიაციის სამსახურს რა ფუნქცია აქვს? ძალიან კარგი კითხვა. ძალიან საინტერესოა, რომ მსმენელმა მიიღოს ინფორმაცია დავის განხილვის გარკვეულ შეზღუდვებზე. რა თქმა უნდა, არსებობს სამართლებრივი საფუძვლები, რის საფუძველზეც მედიაციის სამსახური განიხილავს ასეთი კერძო ხასიათის დავებს, მაგრამ მედიაციის სამსახურს გარკვეული სამართლებრივი შეზღუდვებიც გააჩნიათ. მოდით გავყოთ პირველი ნაწილი, როდესაც ფიზიკურ პირს წარმოიშვება გარკვეული უხერხულობა, პრობლემა, შეფერხება სამედიცინო დაწესებულებაში, ან სადაზღვო კომპანიასთან. ამ შემთხვევაში მოქალაქეს შეუძლია მედიაციის სამსახურს მომართოს ორი საშუალებით. პირველი საშუალება ეს გახლავთ სატელეფონო მომართვა. სატელეფონო მომართვას ის აფიქსირებს სამინისტროს ცენტრალური ცხელი ხაზის მეშვეობით 1505. უკავშირდება ცხელი ხაზის ოპერატორს. ცხელი ხაზის ოპერატორს გააჩნია ინფორმაცია, რომლითაც მას შეუძლია მოახდინოს პაციენტის დაზღვეულის ინფორმირება კუთვნილ სამედიცინო მომსახურებასთან დაკავშირებით, ანუ სადაზღვო პოლისით რა ეკუთვნის, როგორია მომსახურების მიღების პროცედურა და ასე შემდეგ. იმ შემთხვევაში, თუ ეს მომართვა დასრულდება მოქალაქესთან ინფორმაციის მიწოდების გზით, ამ შემთხვევაში უკვე მედიაციის სამსახური აღარ ერევა ამ საკითხში, ანუ ხდება მარტივად, რო ვთქვათ, ინფორმირება. იმ შემთხვევაში, თუ ოპერატორი ვერ ახორციელებს შემთხვევის რეგულირებას, აქ ოპერატორი იღებს იმგვარ ინფორმაციას, რომ სახეზეა, შესაძლოა სახეზე იყოს უფლების შეზღუდვა ან არასწორი შემთხვევის მართვა, სპეციალური პროგრამის მეშვეობით ის არეგისტრირებს მომართვას სპეციალურ პროგრამაში და შემდეგ ამისამართებს მედიაციის სამსახურში. მედიაციის სამსახური უკვე ამ, ასე ვთქვათ, მომართვას იხილავს ეგრეთ წოდებული უკუკავშირის მეშვეობით. ანუ ჩვენ ვინიშნავთ საკონტაქტო ინფორმაციას, ხდება პაციენტის იდენტიფიცირება და ჩვენ თავად უკავშირდებით უკვე დაზღვეულ მოქალაქეს ან პაციენტს. შემდეგ უკვე ხდება სადაზღვო კომპანიასთან ან სამედიცინო დაწესებულებასთან კომუნიკაცია, ვიკვლევთ ინფორმაციას, ვაწვდით განმარტებებს და იმ შემთხვევაში, თუ არის რაიმე პრობლემა დაფიქსირებული რომელიმე მხარის მიერ, ვაწვდით ან გადაწყვეტილებას, ან რეკომენდაციას. ეს არის ერთი მექანიზმი, რომლითაც შეუძლია მოქალაქე მომართოს მედიაციის სამსახურს და მიიღო მათ ჩვენგან კომპეტენტური დასკვნა, რეკომენდაცია, გადაწყვეტილების გზა. მეორე შემთხვევა ეს გახლავთ უკვე წერილობითი მომართვა.
Sterilobiti momartua ეს არის ჩვეულებრივი განცხადება, რომელიც მათ შეუძლიათ რომ დააფიქსირონ მედიაციის სამსახურში, წერილის ჩაბარება ხდება ჯანდაცვის სამინისტროში, წერილის გამზირი 144 და შემდეგ იწყება ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული წარმოება, რამდენადაც მედიაციის სამსახური არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი. Am შემთხვევაში იგივე პროცედურა, ოღონდ უკვე დოკუმენტ ბრუნვის მეშვეობით და არა სატელეფონო საშუალებებით და იწყება მოკვლა. Ამ მოკვლევის პერიოდში, რა თქმა უნდა, დგინდება ანალოგიურად არის თუ არა იდენტიფიცირებული დარღვევა, უფლების შეზღუდვა და მოქალაქე იღებს განმარტებას, გადაწყვეტილებას ან რეკომენდაციას მედიაციის სამსახურიდან. Ეს არის ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული პროცედურა, რომლის მეშვეობითაც ჩვენ ვიცავთ თითოეული პაციენტის დაზღვეულის უფლებას წარმოშობილ დავებთან ან განმარტებებთან დაკავშირებით. Მეორე რაც თქვენ ბრძანეთ, ეს არის უკვე ქონებრივი დავა, ზიანის ანაზღაურების კომპენსაცია. Მედიაციის სამსახურს აღნიშნული ფუნქციაც გააჩნია. Შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ვიხილავთ სასამართლო პრინციპებით ქონებრივ დავებს, ანუ ზიანის ანაზღაურების კომპენსაციის კუთხით. Მოქალაქეს შეუძლია მომართოს საერთო სასარჩელო წესით მედიაციის სამსახურს და მიიღოს ჩვენგან კონკრეტული რეკომენდაცია ან გადაწყვეტილება. Აქ აუცილებლად მნიშვნელოვანია ასევე მოქალაქეების ინფორმირება, რა შემთხვევაში მომართონ მედიაციის სამსახურს. Ჩვენ გვაქვს გარკვეული შეზღუდვა. 2012 წლის 1 მარტის შემდგომ წარმოშობილ დავებს იხილავს მედიაციის სამსახური. სახელმწიფო სადაზღვეო პროგრამებში ან სახელმწიფო ჯანდაცვითი პროგრამების ფარგლებში წარმოშობილ დავებს იხილავს მედიაციის სამსახური, მაგრამ თუ მოქალაქე ფლობს კერძო ინდივიდუალურ სადაზღვეო კონტრაქტს, ჩვენ გვაქვს უფლება მოსილება, რომ განვიხილოთ ასეთი დავა, მაგრამ გადაწყვეტილებას ამ შემთხვევაში ვერ ვიღებთ და რეკომენდაციით მიუმართავთ სამედიცინო დაწესებულებას ან სადაზღვეო კომპანიას. Ეხლა დავების განხილვის ვადებს რაც შეეხება ის ფიზიკურ პირზე სხვა და იურიდიულ პირზე სხვა, რომ დავა კონკრეტოდ ზუსტად. Იურიდიულ პირებს შორის როგორც წესი არის ქონებრივი დავა. მარტივად რო ვთქვათ, უხშირეს შემთხვევაში სამედიცინო დაწესებულება მოგმართავს კონკრეტული მსხვერპლის წინააღმდეგ, რომ არის გარკვეული დავალიანება შესრულებული სამუშაოს ანაზღაურების. Ეს დავა განიხილება სასარჩელო წესით, საკმაოდ მარტივი პროცედურაა სასამართლოსაგან განსხვავებით, მაქსიმალური ვადა არის 90 დღე, თუმცა გულახდილად რომ გითხრათ, ჯერ არ ქონია პრეცედენტი, რომ ეს ვადა ბოლომდე ამოწურულიყო რომელიმე დავის განხილვისას. Საშუალოდ დავის განხილვა სამოქალაქო საპროცესო კოდექსის მიხედვით მედიაციის სამსახურში მომართვის შემთხვევაში ეს არის 4-5 სამუშაო კვირა. Და ეს დავა როგორც წესი არის საკმაოდ კომპლექსური, ანუ ფინანსური დავალიანებები, კორექტირების შესახებ ინფორმაცია, ანგარიშწორება, ანგარიშგების საკითხები და ასე შემდეგ. ანუ იურიდიულ პირებს შორის წარმოშობილი დავა საკმაოდ კომპლექსურია და იმიტომ რომ კომპლექსურია, ჩვენ ასე ვთქვათ, განხილვის რეჟიმი გვაქვს შესაბამისი. თითოეულ ყველა ასეთ დავას ყავს სამი განხილველი, მედიატორი, ერთი იურიდიული კვალიფიკაციის მქონე პირი, ერთი ფინანსისტი, ერთი საექიმო განათლების მქონე ადამიანი, რამდენადაც ამ დავაში ყველა ეს შესაბამისი სპეციალიზაციის, ასე ვთქვათ, საკითხი იგულისხმება. Ამდენად ყველა ამ დავას იხილავს კომპლექსურად მედიაციის სამსახური და შესაბამის რეკომენდაციას ან გადაწყვეტილებას აფორმებს. 2-92-11-99, 2-92-11-98 ეს ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრებია. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავდივართ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. Соц дискуссия. Тамар Таргамадзестан ერთად. Ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. Ჩვენი გადაცემის სტუმარია სამედიცინო მედიაციის სამსახურის ხელმძღვანელი სოფიო ლებანიძე. Გავდასვა გავავზალოთ ჩვენი საუბარი. დაფიქსირებულა თუ არა ფაქტი, როდესაც მედიაციის სამსახურის რეკომენდაცია არ გაუთვალისწინებია, თქვა არც ერთ მხარეს. Სასარჩელე წარმოებაში, როდესაც საკითხი არის ქონებრივი დავის განხილვა და როდესაც არის ზიანის ანაზღაურების მოთხოვნა, არ აქვს მნიშვნელობა, ეს არის იურიდიულ პირებს შორის თუ ფიზიკურ და იურიდიულ პირებს შორის. შედეგი განხილვის შეიძლება იყოს სამი ფორმის. პირველი ფორმა ეს არის მორიგება, როდესაც მედიაციის სამსახურის მონაწილეობით, სწორი კომუნიკაციის ხელშეწყობაში ჩვენი მნიშვნელოვანი ფუნქცია, მხარეები თანხდებიან შესაბამის ვალდებულებებზე. ჩვენ მეორე ვარიანტი, ასე ვთქვათ, დავის განხილვის შედეგის ეს არის, როდესაც მედიაციის სამსახური ვერ ახდენს კომუნიკაციას მხარეთა შორის,
არ ხდება მორიგების შეთანხმება და შემდეგ იღებს რეკომენდაციას. Ეს რეკომენდაცია გადაეცემა მედიაციის საბჭოს დასადასტურებლად და შემდეგ რეკომენდაცია უკვე გადაეცემა შესაბამის მხარეს, მოსარჩელეს და მოპასუხეს. Მესამე შედეგი, რითაც შეიძლება დასრულდეს, ეს არის გადაწყვეტილება. Გადაწყვეტილებას მედიაციის სამსახური გამოიტანს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მხარეთა შორის ამგვარი შეთანხმება არსებობს. Უმეტეს შემთხვევაში, ციფრობრივად რო ვთქვათ, 5 მილიონამდე ფინანსური დავა არის განხილული დღეის მდგომარეობით მედიაციის სამსახურის მიერ. Უმეტეს შემთხვევაში 95% დავის დასრულდა მორიგებით. Ანუ მხარეების შეთანხმდნენ თავიანთ ვალდებულებებზე, ჩვენი მონაწილეობაც ამ შემთხვევაში იყო სწორი კომუნიკაციის ხელშეწყობა და შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ ამ მოცულობაში გარკვეული არ შესრულების რეკომენდაციის არ გათვალისწინების პირობები არ ფიქსირებული. რაც შეეხება რეკომენდაციას, რეკომენდაციას შეიძლება დაეთანხმოს მხარე, შეიძლება არ დაეთანხმოს. ფაქტი იმისა, რომ მედიაციის სამსახურის მიერ მოცემული რეკომენდაცია გასაჩივრებულიყო ან არ დათანხმებოდა რომელიმე მხარე, ესეთი ფაქტი ჯერჯერობით დაფიქსირებული არ გვაქვს. ამდენად ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, ამ პრობლემას არ შევხებივართ. რაც შეეხება გადაწყვეტილებას, გადაწყვეტილებაზეც არ ყოფილა არც რაიმე ფორმის გასაჩივრება, არც რაიმე ფორმის, ვთქვათ, უგულვებელყოფა ამ რეკომენდაციის. ამდენად ფინანსური დავის განხილვა სრულდება აი ამ სამი მაჩვენებლით. Da, 95% როგორც მოგახსენეთ, ეს არის მხარეთა მორიგება. Თუმცა მორიგება, რა თქმა უნდა, არ ნიშნავს იმას, რომ კომუნიკაცია შედგა მხარეებმა მათი ვალდებულებების შესახებ მედიაციიდან კომპეტენტური გადაწყვეტილება ინფორმაცია მიიღეს და პროცესი ამ ფორმით სრულდება. Პრობლემა მაინც მდგომარეობს იმაში, რომ სჭირდება ამ ყველაფერს შესაბამისი აღსრულება. აღსრულების კუთხითაც ჯერჯერობით არ გვაქვს დაფიქსირებული ისეთი პრობლემატიკა, რომ არ შეასრულა რომელიმე მხარემ ნაკისრი ვალდებულება. Და რაც შეეხება, ვთქვათ, ფიზიკური პირების მომართვებს, ჩვენ გვაქვს შემთხვევები, როდესაც ფიზიკურ პირს ეკუთვნის გარკვეული მომსახურება სახელმწიფო სადაზღვო პროგრამით დაფინანსებული, მედიაციის სამსახურმა მიაწოდა მსხვერპლ ორგანიზაციას გადაწყვეტილება, თუმცა გადაწყვეტილების განხილვა გაგრძელდა საერთო სასარჩელო წესით, ანუ ზიანის ანაზღაურების მოთხოვნით. დიახ, ჩვენ მსმენელი გვყავს ხაზზე, მოგესალმებით, გისმენთ. Თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვეთ. მოქალაქეს სამედიცინო დახმარების მხრივ რისი მოთხოვნის უფლება არ აქვს? ძალიან შეიძლება მიდეს. დიდი მადლობა. მეორე მსმენელი გვყავს ხაზზე, მოგესალმებით, გისმენთ. Მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გაითიშა სამწუხაროდ მსმენელი, მოდით გავცეთ ამ მსმენელის შეკითხვას პასუხი. საკითხი საკმაოდ რთულია, რისი მოთხოვნის უფლება არ აქვს. მოდით ჯერ ისე ჩამოვყალიბდეთ. პაციენტი თუ დაზღვეულია, მისი სახელშეკრულებო ურთიერთობა, ეს არის კერძო სადაზღვეო კონტრაქტი თუ სახელმწიფო სადაზღვეო პოლისი, ეს მომსახურების მოცულობა არის მკაფიოდ განსაზღვრული. შესაბამისად, როდესაც პაციენტი მიმართავს სამედიცინო დაწესებულებას, რა არის აუცილებელი სამედიცინო მომსახურება მისთვის გასაწევი, ანუ რა მდგომარეობით გამო საჭიროებს სამედიცინო მომსახურებას, ეს წმინდა სამედიცინო დაწესებულების გადასაწყვეტი, ანუ ექიმი გადაწყვეტს, რა სახის სამედიცინო ჩარევა სჭირდება პაციენტს. მაგრამ შემდეგ უკვე საკითხი დგება მეორე ნაწილზე, რომელი მხარე ანაზღაურებს ამ სამედიცინო მომსახურების ღირებულებას. წყარო შეიძლება იყოს ორი: სადაზღვეო კომპანია ან თავად პაციენტი. ის რა მომსახურება ეკუთვნის სადაზღვეო კომპანიას, რომ მან გასცე სადაზღვეო პოლისის პირობის მიხედვით, ეს რა თქმა უნდა სადაზღვეო ხელშეკრულების ნაწილია. ამდენად ერთი მზა, ასე ვთქვათ, პასუხი რა არ უნდა მოითხოვო სადაზღვეო კომპანიიდან, ამ კითხვაზე პასუხი ერთი მარტივი არ არის. უნდა მოითხოვოს პაციენტმა ის მომსახურება, რაც არის სახელშეკრულებო პირობით განსაზღვრული, სადაზღვეო პოლისით გათვალისწინებული და შესაბამისად მსხვერპლმა უნდა აიღოს ნაკისრი ვალდებულება. იმ შემთხვევაში, როდესაც არ იცის სახელმწიფო პოლისით მოსარგებლე პაციენტმა ზუსტად რა მომსახურება შედის მის პოლისში და ამ დროს პოლიკლინიკა ან კლინიკა სთხოვს მას გადაიხადოს იმის მომსახურება, რაც შედის სადაზღვეო პოლისში, ამ შემთხვევაში მედიაციის სამსახური რა როლს თამაშობს? პირველ რიგში ჩვენ ვისაუბრეთ სატელეფონო მომართვაზე და სწორედ ამ სატელეფონო მომართვის ერთ-ერთი ნაწილი არის პაციენტის ინფორმირება.
Anu, როდესაც პაციენტი არ არის ინფორმირებული რა არის მისი კუთვნილი სამედიცინო მომსახურება, მას შეუძლია ეს ინფორმაცია მიიღოს მედიაციის სამსახურიდან 15.05 ცხელხაზზე მიაწვდიან ინფორმაციას აღნიშნულის თაობას. Მაგრამ იმ შემთხვევაში თუ პაციენტს ეკუთვნის ეს მომსახურება და სამედიცინო დაწესებულება ითხოვს ამ მომსახურებაზე პაციენტისაგან ღირებულების გადახდას, ეს არის ძალსახად უკვე დარღვევა საქართველოს მთავრობის პირობების და ვალდებულებების უგულებელ ყოფა და ამ შემთხვევაში მედიაციის სამსახური შესაბამის რეაგირებას ახორციელებს. Ანუ პირველი ამ შემთხვევაში ერევა ამ ურთიერთობას და მსხვილს ან სამედიცინო დაწესებულებას უმარტავს მის პოზიციას და მეორე იმ შემთხვევაში თუ ეს პოზიცია არ იქნება გათვალისწინებული უკვე აიდენტიფიცირებს დარღვევას, რომელ დარღვევასაც შესაბამისად შემდეგ სამართლებრივი რეგულირება გააჩნია. Მედიაციის სამსახურმა 7 თვის ანგარიში 7 თებერვალს წარმოადგინა. მოკლედ რომ გითხრათ ამ ანგარიშის შესახებ. 7 თებერვალს ჩვენ წარმოადგინეთ 31 დეკემბრის მდგომარეობით შესრულებული სამუშაოს ანგარიში. Ეს იყო დაახლოებით 5000-მდე ფიზიკური პირის მომართვა და 3,000,000 ფინანსური დავის განხილვა გადაწყვეტა. Რეალურად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს საკმაოდ კარგი მოცემულობაა იმ პირობებში, როდესაც მედიაციის სამსახურმა ამ ახალ, ასე ვთქვათ, ახლა დაფუძნებული იყო და საწყისად იწყებდა ამ სტრუქტურის აწყობას და ამ მომსახურების მიწოდებას. Თუმცა გარკვეული ტენდენციები მაინც შეინიშნება: სეზონურობა მომართვების, პრობლემატიკა მომართვების. ჩვენ მუდმივად ვაკვირდებით ამ პროცესს. Შეიძლება ითქვას, რომ დღეს, ასე ვთქვათ, ის პრობლემატიკა, რისთვისაც მოგმართავდა ჩვენ დაზღვეული, ვთქვათ, დაფუძნებიდან, ვთქვათ, 6 თვის განმავლობაში, ეხლა ეს პრობლემატიკა შეიცვალა. ძირითადად ეს არის საინფორმაციო ხასიათის ზარები, ინფორმირება, ანუ ჩვენი ეს 5000-მდე მომართვა, რომ გავყოთ ორ ნაწილად, სადღაც 66%, ეს არის საინფორმაციო ტიპის მომართვები, როდესაც მედიაციის სამსახური უმარტავს მოქალაქეს, რომ რა სამედიცინო მომსახურება ეკუთვნის, როგორია მომსახურების მიღების პროცედურა და ასე შემდეგ. დანარჩენი 34% ეს არის მომართვების ის ნაწილი, სადაც მედიაცია ერთვება როგორც მარეგულირებელი, როგორც დავის გამხილველი, გასცემს რეკომენდაციას ან გადაწყვეტილებას. ამდენად, თუ კი რაიმე სახის შეკითხვა აქვს მოქალაქეს და ეს კითხვა ძალიან კარგია თუ დაისმევა დროულად, რომ უფლების შეზღუდვის პრევენცია შეუძლოთ, ამ შემთხვევაში შეუძლია მომართოს მედიაციის სამსახურს 15.05-ის მეშვეობით. სმენელი ყავს კიდევ ხაზზე, მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. შეიძლება ჩემს კურნალ ექიმთან ვიმკურნალო, გადავიხადო და სადასო კომპანია მამინაცხაურო. ქალბატონო, თქვენ სახელმწიფო სადაზღვეო პროგრამის მოსარგებლე ხართ თუ კორპორატიული ინდივიდუალური კონტრაქტი გაქვთ სადაზღვეო კომპანიასთან? Თუ შეიძლება რომ ეს დამისუსტოთ. სადაზღვეო კომპანიის. სახელმწიფო პროგრამის მოსარგებლე ხართ? დიახ, დიახ. ბატონო, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. Სახელმწიფო სადაზღვეო პროგრამას გააჩნია გარკვეული შეზღუდვები. ბუნებრივია, ეს სადაზღვეო პროგრამა არ ფარავს ყველაფერს, მომსახურების მოცულობა არის მკაფიოდ განსაზღვრული. ქალბატონი სვავს კითხვას, რომ კურნალი ექიმი, როგორც ჩანს, ეს არის გეგმიური ამბულატორიული მომსახურება და მას სურს მისთვის სასურველ ექიმთან სამედიცინო კონსულტაციის გავლა. ასეთ შეღავათებს ეს პროგრამა არ ცნობს. პროგრამაში მსხვილველის ვალდებულება გახლავთ შემდეგი: პირველი, რომ რეგისტრაციის მისამართის მიხედვით მსხვილველმა უნდა მიაწოდოს ინფორმაცია, რომელ ამბულატორიულ პოლიკლინიკურ დაწესებულებაში არის პაციენტი მიმაგრებული, მას შეუზღუდავად ეკუთვნის იქ ოჯახის ექიმის მომსახურება და ოჯახის ექიმის მომსახურების გავლით ან მიმართვის საფუძველზე სპეციალისტის ან რაიმე დამატების სხვა ამბულატორიული მომსახურების მიღება. სახელმწიფო სადაზღვეო პროგრამით გადახდილი თანხა და შემდეგ ქვითრებით უკან ანაზღაურება ამ მომსახურების ხარჯის გათვალისწინებული არ არის. ანუ მსხვეველი უფლება მოსილია არ აანაზღაუროს ის სამედიცინო მომსახურება, რომელიც ამბულატორიულ დონეზე არის განხორციელებული, პაციენტს აქვს მომსახურების ღირებულება გადახდილი და შემდეგ ითხოვს ამ თანხის უკან დაბრუნებას. წესი და პირობა არის შემდეგი, რომ ამბულატორიულ მომსახურებას იღებს დაზღვეული ფიზიკური პირი კოღოსკარის შეზღუდვის გარეშე, შეზღუდვაში გულისხმობ ფინანსურ ლიმიტს ან რაოდენობრივ ლიმიტს, ეს არის მომსახურების 100% ოჯახის ექიმის მომსახურების საფუძველზე.
და ამ ოჯახის ექიმის მომსახურებას ის იღებს უბნობრიობის პრინციპით რეგისტრაციის საცხოვრებელი მისამართის გათვალისწინებით. კიდევ ერთი მსვენელი ყავს ხაზზე, მოგესალმებით, გისმენთ. ო, ანუ იცით რა მაინტერესებს გიხსალე ის ახლობებს სახს წეღება და კიდე თუ შეიძლება რომ მიპასუხოთ. Ti patana? Didi matloba. Ai tocatat maiț ra, ძალიან. Diex, didi matloba. Didi matloba შეკითხვისთვის. Hepatitis. Tu itualist dia. Hepatitis terapeutiuli profilis, aso vtkat mkurnaloba sakhamtsipo sadazgveo programit dafinansebadi arari, anu sadazgveo kompanias es valdebuleba ar gachnia, tumtsa mokalake sheuzlia momartos mediatsiis samsakhurs, an uketesi shemotavazebat sheileba igos mimartos jandatsvis saministros individualuri dakhmarebit da არსებობს სპეციალური კომისია, რომელიც მოქალაქეების ინდივიდუალურ განცხადებებს და საჭიროებებს სწავლობს და შეიძლება ერთჯერადი დაფინანსებით მოხდეს ამ სამკურნალო ღონისძიების ანაზღაურება. Სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სამედიცინო მედიაციის სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი სოფიო ლებანიძე. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე კიდე სახელმწიფო და ასევე კორპორატიული პაციენტებს კიდევ ერთხელ შევახსენებ მედიაციის სამსახურის ცხელი ხაზის ნომერს, ეს არის 1505 და ყველა ამომწურავ ინფორმაციას ამ ნომერზე ოპერატორები მოგაწდიან თქვენ. მე მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით. საერთო სატკივარი, საერთო საზრუნავი, საერთო გადასაწყვეტი, საერთო საზოგადოებრივი აზრი, სოციუმის ყველაზე პრობლემური თემები, დღევანდელობის ყველაზე აქტუალური საკითხები. სოც დისკუსია, თამარ თარგამაძესთან ერთად.